ოქა. სალამ ალეიკუმ. ალეიკუმ ასალამ. აი ესეც დააზიანეს, ანუ აი ეს არის შესაღები მთლიანად. ეს არის აღსადგენი, ან შესასვლელი აი ეს და აქ არის შესასვლელი ლუქი და არის შესაღები ჭერა. ეს რა სიჩუმეა, ეს უნდა გავაუხოთ. ჩუმი აღარ უნდა იყოს ეს მაგარი. Unboxing იქნება ხო ეხა მანქანის? ნახე, სულ ახალი ჩამოვიდა რა, გამოვიდა და. იმედია ოდესღაც ავალთ იმ დონეზე, რომ მართლა ახალ პარკებს მოვხდით ხოლმე მანქანას. ო, ჩვენ კიდე აგეთ არაერთი ლაბავოს ვხსნით. პარკინგები გამოვრთოთ, რომ ამოვრთოთ მეთქი. აქ აბა გაგვატარებია. მოკლედ, მანქანა უკვე დადის. ეხა წავალთ აშოტასთან. ვნახავთ რას მოუხერხებს აშოტა იმ არეულობას, რაც საბარგულში დაგვრჩა და მერე უკვე გადავწყვეტ რა უნდა გავაკეთოთ. მადლობა. გაგვატარებს ძია. წავედით, მოკლედ პირველი ემოციები ეხა. მოიცა, ნუ მქაჩავთ ხო აი. მეც მომქაჩა. არ მევასება რა. წავედით? ჯერჯერობით სამოხრუჭო სისტემას არ ვენდობი დიდად, იმიტომ რომ ჟანგიანია ცოტა და სანამ გაიტანს მაგ ყველაფერს, ნელ-ნელა ვეცდებით რომ მივიდეთ აშოტამდე. წავედით მეგობრებო, ნელ-ნელა ვიღლები მე, მაგრამ საინტერესო კონტენტია და მაინტერესებს ეხა მე თვითონაც დაღლილობას არ ვიმჩნევ და სხვა დროს მეზარება ხოლმე და სახლში. მოვედით აშოტასთან. 3 საათია და უკვე დავიღე. მოგტანთ? კაცი ვიზბრუნ. საკმაოდ. კაც მოვაქვს დიდი შართული. არა. ცხელია მაგარი. ერთი პლუსი გვაქვს. ჭირის გადაკვრა, არც გადაკვრა, არც გასწორება არ დაგჭირდება. სქელია. სქელია და არსად არ გატყდა. კაი პლუსია. კაპოტზე არ ვიცი, ვნახოთ ეხა ეს რამდენიმე ნასიტყვარი წერტილი შეიძლება M5-ის კაპოტად გადაიქცეს. ნახოთ რა მოკლედ გააჩნია, რა თანხებამდე ავალთ, თუ ღირს მაშინ. შენ თუ მოგწონს, სადა ხარ? ბიჭო, მე მომწონს, მაგრამ აი ნახე Shadowline-ი ზედა რო დააზიანეს. ლუქის რო გაკაწრულია, ნახე? აჰო. უფ. ნამ. არ ვიცი რამდენად ეტყობა. არა ნაჩხაპნები აქ ძალიან ბევრი. ნუ რას ვიზავთ ეხლა? ესე მოყავთ დღესდღეობით მანქანები. იმიტომაც როგორც ჩვენ გვაქვს ეს საფრთხე და როგორც შემგვემთქვა, ისე ნებისმიერს მოუვა. ღმერთმა არ აქნას, იმედია ნორმალურად ჩამოიყვანენ სხვების მანქანებს, მაგრამ ჩვენ ჯერჯერობით კაი გამოცდილება არ შეგვხვედრია, კაი ხანია. ამიტომაც ეხლა გვიწევს ამ ყველაფერს მოგვარება. წავალთ ეხლა აშოტას დაველაპარაკებით, ნახოთ რა სიტყვის და გავაგრძელებთ ვიდეოს. აშოტაც აქ არის, ეხლა არც ალია ვერ მოგესალმებათ. მოიცალა. მაინც მოგესალმები. მოიცალა. პირდაპირ. ანუ დიდი მნიშვნელობა არ აქვს პრინციპში როგორ გადააბავ რა. დავამოკლოთ ეს ცოტა და შენ უფრო პროფესიონალურად იზავ მაგას რა. კი, არა. შენ უკნათ ან დავიწვევით ან რაღაცა. ჩვენ ისედაც უკვე გავრცელეთ ახლა. всё, აქამდე მოხვედით, კაია უკვე. უკვე საქმე რაღაცა. წავიგდეთ. კაი, მოვიტან და დავიწყებ. წუგო. კი ბატონო. მუშაობს. აი, ჩააბოს რა რაღაც მოვლიანი მანქანა ყავს. ეს ჯერჯერობით ჩუმია, მაგრამ ესეთი მანქანით ვერ ვივლით რა. ანუ გაზს ვაჭერ და ვერ ხვდები რომ გაზს ვაჭერ და იქ ოკა და ეხა ვერ ვგრძნობ რომ დაქოქილია მანქანა. ანუ არანაირი არაფერი არ ხდება რა, ანუ რახ არაფერი არ არის. მეოთხე სერია რო დავქოქეთ პირველად, წამოვიყვირე კიდევაც, ანუ საერთოდ მოულოდნელი იყო. სტოკი მეგონა სრულად რა და რო დაიქოქა და ხასიათი გვაჩვენა, მომეწონა ძალიან და აქ ესე ჩუმად ვერ ვივლი რა. მოკლე ჩართვა გვაქვს. მე და ალექსანდრეს მამა მივდივართ ახლა ბენზინის მოსატანად, რადგან სახლამდე მივშულიყავით წესით და აჩვენებდა დაახლოებით 50 მილს რომ გავივლიდეთ, მაგრამ როგორც ჩანს მოგვატყუა ბენზინის ავზმა და ახლა მივდივართ რომ ავიღოთ ჩვენ კანისტრა გარაჟიდან. ჩავიდეთ ბენზინ გასამართ სადგურზე, ჩავასხათ და ამოვიტანოთ აქ. ბიჭებს კიდე დავტოვებთ აქ და ჩვენ მივალთ და მალე მოვუტანთ ბენზინს. წამოიღო. სუნი მოგწონს უკვე. წავედით უცბად ბენზინი მოვიტანეთ. როგორც ნაკადში გითხარით რომ ბენზინი გავითავა და ბენზინი რა სანცარე ბიჭო. მანქანა სახლში. ჩვენ მივდივართ ეხა აკუმულატორის ამბავზე. იმედი მაქვს რომ დაიტენება როგორც გითხარით, წვირი საკმაოდ და ჩვენ სპონსორი არ გვყავს სამწუხაროდ. ესე იგი ჩავდივართ აკუმულატორებთან და უნდა მოგიყვეთ ისტორია სანამ ჩავდივართ. მოკლედ დააერთებს სერგო პერემიჩკას და ჯიგარს უჭირავს ახლოს რა ეს ორივე კაბელი და ჯერ ორივე დააერთა თავის მანქანაზე. მე და ესე ეჭირა მეორე მხარე, რომელიც ჩვენს მანქანაზე უნდა დააერთებინა და მე გამოვედი ეხა საჭესთან მივდიოდი რომ დამექოქა და მესმის ხმა, ანუ დენი როგორც ურტყავს. მანქანა წირვის და მამა ჩემი ყვირის სერგო მეთქი ვაიმე ეხა თუ მოკვდა მეთქი მანქანა ვინ დღე უნდა ამიწყოს თქო რა. მაგრამ კიდევ კაი გადარჩა და დღეს ავაწყობთ. კაცობა იცის. ღელვა. ხალხი არ დაგვიჯერებს სერგო რა მეთქი. ანუ მართლა გულწრფელად ხო იცით რომ არ ვიტყუებით ხოლმე და როგორც არის ისე გეუბნებით. ზუსტად ეგრე იყო სიტუაცია. ლამის არ მოკვდი რა. მოკლედ რომ თქვა და გასაგებად. წავედით აკუმულატორზე. ესე იგი, აკუმულატორი დავტოვეთ. კაი, დავიკიდოთ. ანუ ვეცდებიო რომ აღვადგინო, ეგ ნორმალურია რომ დაიქოქოსო და თუ გინდა 10-15 საათი რომ მცია რომ ვერ დაიტენება, ანუ შოკი ჭირდება და ეგ ნორმალურია რომ ქრებოდა დენი, ანუ ეგ ვაწუხებდა რეალურად. მთავარი ეგ არის. ეხა კიდე თან პარალელურად ვზივართ და მანქანებს ვეძებთ ჩვენი მომხმარებლებისთვის და აქვე შეგახსენებთ. და მანქანის ყიდვა გინდათ იაპონიაში, ამერიკაში ან კორეაში, შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ, გვაქვს ეგ სერვისიც და ნუ აგიხსნით დეტალურად, თუ დაინტერესდებით ყიდვით, შეგიძლიათ მოგუმართოთ და მოგეხმარებთ. საქმე დაიწყო, უკვე ნელ-ნელა წინ მივდივართ და აი ამ მახინჯ საჭეს შევცვლით აი ამ ლამაზით. აი ასე იქნება და ბევრად უფრო სასიამოვნო სატარებელი იქნება ეს მანქანა. რადგან ვიზუალურად ამ ხუთზე ვაწყობთ, არ მინდა რომ საჭე ჩვეულებრივი სპორტლაინის და ნუ არა სპორტლაინებსაც ჩვეულებრივი ეს ყველაზე საბაზისო საჭეა და მოკლედ არ მინდა. სავარაუდოდ ამასაც შევცვლით, მაგრამ წინ ნუ გავიქცევით, ჯერ საჭეს მივხვდეთ და სერგო კიდე ვიზუალურად ცდილობს რომ მოამზადოს მანქანა იმისთვის რომ ხუთზე ავაწყოს. შესაბამისად ვმოძრაობთ და ვცდილობთ ყველაფერს რომ ვადებზე ადრე მოხვდეთ. Всё? მოდი ეხა მთავარი კულმინაცია. ეს კაბელი ახალზეა გადასატანი. Всё, ეგ არის. ესე თქვენი G30 წვირის გარეშე. აქ ძალიან ბევრი რაღაცაა მოსაწვავი. ალექსანდრე, რას აკეთებ? ოი. ერთი, ორი და გაბრუნე. ტაქსი 5-ის რეკლამა. როცვლის უწე. ტაქსი 5 მერე იქნება მომოვაკრებაში. ზუსტად ის ხო? კბა ყოფილი სერგო? პროსტა ჩავსვა. კაი თამაშის თმოური ახლა. კბა ყოფილი ალექსანდრე. შეჯდა? კი. შეჩემა. მიდი უთხარ და გააკეთე. ო, დამანოდეთ ეხა თავი. ბოლტი არ დაუჭერია რა. ეხა ცდილობს რომ შტეკერი გამოიყოს. გამოიღე რა. კაი, გაიკიდეთ. წამო. ჩაჭერ. ესე აწყობს ეს ბიჭი მანქანებს. აბა რა. ის დოდაც არ ვატირე. BMW აიტანს. მე საჭე დაიჭირეთ. არ გამომოძრავთ. კარგად დაიჭირე. დაწყალბმა მაგე ბაბა მოდი ეხლა დაარტყი შენა პატივის გაწყდა. მე. მე ვქნა? მე ხო. ბიჭო კიდე ერთხელ უნდა გეთქვა. აა. ჩაერთი. ჩაერთი კლემ. სახლი გაწეზე. შო, ეგ არის. გადავრჩით. მუშაობს. რაღაც პონჩი. ესე გამოიყურება მოკლედ. დავრცლად. ვრცლად შემდეგ ვიდეოებში. ა? ალექსანდრე ისევ ღეჭავს. ნახე, კონსტარტით იწყებს მაინც, მაგრამ ნახე რა გორიცხელია მანქანა. Right lighting system. ბავშვი ნომერ 1. თემახედი. აი ეს ელანტრასი არა? არა ძმა, სონატა როგორც გვინდო. სონატაა? სამაგრები არის, ესე იგი სწორად მოვხსენე. ის კამერები. ყველაზე მნიშვნელოვან მომენტთან ვართ ახლოს. კამერები ქვევით. ეხა სადღაც ორ წუთში დაგვირეკავ. დაიჭირე ფარი. ნუ მოდი ახლა. როგორ არ მევასწარ ფარების დაყენება მე მაქსიმალურად ახლოს მოდი. ხმა ხდათ კარგი ქონდა. სად არ წავა? ეხლა ნახო დასწავას. მე მიჭირებს აქ. ესე იგი წავედით, ყველაზე მნიშვნელოვანი უნდა ვნახოთ ეხა ალექსი დარჩება და ნახავს აინთება თუ არა. ვაია! აბა რა აბა ძმა ჩართე. ღა დაგვავალი. ვაია! ვაია! როგორ უძლებს ამას? ასე? ვაია! გადავწყვეტ მუნჯიცანათ, ე? კი ბაბა. აუ არ მინდოდა. მალე წავიდეთ. კაი, მოიცა, ბაი. შესახვევი? რას ქვია შესახვევი? აი ეს. ვაიმე, ერთი ირთვება მარტო ლედებიდან. რა ლამაზად ჩანს. კაია, ხო? Yes. შო. მუშაა როგორც ნადირი. მარცხენა რატო არ მუშაობს? მარცხენას რაღაც ბლოკია გადამწვარი მე მგონი. ესა და გატეხილია. უი. უი. всё, მოკლედ გათიშე. რომ მუშაობს ვიცით, ხელში დაყენება დარჩა. როგორც გითხრეს დაპროგრამება ჭირდებაო, მაგრამ აშკარად არა. სავარაუდოდ ლედი რო არის, მაგიტო არ გვჭირდება ამის დაპროგრამება. ეს რო ყოფილიყო ჩვეულებრივი ქსენონები, მაშინ მოგვიწევდა რაღაცა ერთი კაბელის შეცვლა, როგორც დავასკვნებთ ბოლოს. ჩვენ ჯერ ვყიდულობთ ნაწილებს და მერე ვიაზრებთ ხოლმე გზას, როგორ უნდა დავაყენოთ და როგორ უნდა მივიდეთ საბოლოო შედეგამდე. არა, არა, ვიცი, მუშა ალექსანდრეს დახმარება მჭირდება. ფარი გამოწიე რომ შეკორ გამოწიე. ნახე, მზად ვარ ზაო. მიდი გიჟო. ბიჭია. გამოიღე? გამოიღე? დავაგვიანე. ესე იგი, აი ესეთი სიტუაცია გვაქვს. სეგო ისევ თავისი მხრიდან წევს და მუშაობს კარნიზზე. აქ ალექსი და ერიკა ბამპერს ეჩალიჩებიან რომ მოხსნან. ერთი მხარე მოხსნილია უკვე. ხო. ჩვენ სხვათა შორის ფრთა მოხსენით, ანუ ისეთ ნაწილები, რომელიც უნდა გავყიდოთ და მანქანის თვითღირებულებას მერე მოვაკლოთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროექტში. უკვე მოხსენით, ანუ ფარი გვაქვს, ფრთა გვაქვს და სტოპები. მეტი მგონი არც არაფერი არ რჩება, შეიძლება ეს ცოტათი დაზიანებული კარნიზებიც, ხო, და უკანა ბამპერიც. ცოტათი დაზიანებული კაპოტით შეიძლება გავყიდოთ, რომ M5-ის კაპოტი დავაყენოთ ბარემ. ნახოთ როგორ წავა. ჰოპ. სამი ხვა. 10-იანი კლჩი თავი მოდი. სად? მანდ. ესე იგი 10-იანი გვინდა. ეს 13-იანი. ეს 10-იანი. ნა. დავშალოთ წელი მანქანა. და ახლა ვცდილობთ რომ კარი არ იღებოდეს აი ასე. ნახეთ ასე რომ ვაღებთ. ნახეთ გამოხდა ზევით. მე უნდა დავაწყვეტ რომ ჩაიგებოს. ასე არ გვინდა სანამ მივიყვანთ ხელოსანთან, გვინდა რომ გავასწოროთ და ცოტა უფრო ადამიანურად იხსნებოდეს. ყველა პენდანტურად მუშაობთ ძალიან, ხელთათმანები გაქვთ. აუ. მოკლედ სერგო ხსნის ეხა მარჯვენა პატკრონიკს. იმიტომ რომ აღსაგვინი. დღეს მოუხსნით, ხვალ აღვადგენთ და უმოკლეს დროში დავაყენებთ. მალადეც ალექსი. კაი ბიჭი, სიმ. აი ესეთი ამბავი გვაქვს გარაჟში. ძლივს მოძრაობ, ძლივს დავდივართ. მაგრამ საქმე კეთდება, როგორც ხედავთ. ალექსანდრე. აი ესე გამოიყურება ჩვენი ბამპერი, სამწუხაროდ ყველაფერს ვერ ვიღებთ, იმიტომ რომ მართლა მთელი გუნდი არის ჩართული ამ პროცესში და ნელა ვაყენებთ. სხვათა შორის ზაზრს რაც შეეხება მომწონს როგორც დგას აი. აი ღამის ჯუქზე როგორც ჩანს იდეალური ზაზორი აქვს. დამინა ცოტა. ზაზორს ვერ მივიღე. ესე? აი აქედან. მოდი აქეთ. უკნე მოდი შეჭი. უკნედან. მოკლედ მეგობრებო, ეხა უყენებთ ბოლტებს, რო ავაწყოთ და დავაზაზოროთ ბოლომდე უკანაში ტოკი. დაგვრჩება სტოპები დღეისთვის. ჩვენი პირადი ბრძოლა გვაქვს, როგორ მოვიდე მითხარ? ეხა შედააყენებ. დაგვრჩა მხოლოდ სტოპების დაყენება დღეისთვის. ამასაც დავაყენებთ, აქ ბოლტებს დავუჭერთ და საბოლოო შედეგით შემოგიერთდებით ცოტა ხანში. დაასრულა ვიდეო. გამეწერთ არხი დამთავრდა ეს პროექტი მეგობრებო. როგორ? გამეწერთ არხი ეს მეგობრებო პროექტი დამთავრდა მეგობრებო. მადლობა ყურადღებისთვის. კარგად. კარგად. მარცხენა ფარი მზადაა იმისთვის რომ დადგეს. ამიტომაც ისე მივაყენებთ რომ შუქი გქონდეს მანქანაზე. ამოადრე. ქვედან ზეით? Yes. აჰა, ზეიდან ქვედით. Так, ესე იგი, ეს თუ შემოდის აქეთ. ეს უნდა იყოს აქეთი აქ. საზეჟლარი დასაყენებელია BMW-ზე ყველაფერი, ვაფშე ყველა. როგორც წინა კადრებში ნახეთ, ჩვეულებრივ მუშაობს. მთავარი ეხა დაყენება. როგორც რაც შეეხება უკანაში ტოკი დავაყენეთ, როგორც ნახეთ. და დაყენდა კიდევ მარჯვენა კი არა და მარცხენა კრილო. სანამ ბიჭები აქ რაღაცებს ჩალიჩობენ, მე განახებთ როგორ დაყენდა მარცხენა კრილო. ეს არა საბოლოო შედეგი. საბოლოო შედეგს ნახავთ ცოტა ხანში. ალექსანდრ. დავიღალეთ. ღამის დრაივიც გვაქვს. ღამის 3.5-ია ხო? ხო. სხვათა შორის დღეს დილას ადრე ავდექით და თურმე ეხა რა მაქსიმუმ 10 საათი იქნება და ისეთი გზნობა თითქოს მართლა 4 საათი. აჰა. ზუსტად არის ეგრე. იმიტომ რომ მე ჩვეული ვარ ღამის რეჟიმს ხალხი. ამას გზარი. ადა მოდი საში. და ერთი და ეს ზევით ისა მაჩვენე მოგანათო. ეგ ჩანათე. მე გადავიღებ მაშინ. ნახე რა მაგ ვარ ნერვიულ. ნერვიულობ. აჰა, რა. სად ეს ზევიდან უნდა იყოს თუ ქვიდან? ზევიდან, რა. აა, მასე მე კიდე ქვევით ვატარებ. ოპა, ოპა, ხრაშუნობს ყველაფერი. აქ არის დაჯდა ბრატი, ამოწიდგა, აი ხო. აა, ნახე უსიტყვოდ. აა, კარგი. აი ეს არის, შე. ყველა თავის სალამ. მაინც დაანათე ხო. აა, მოიცა, ქვევიდან არა, გოლდი? ქვევიდანაც არის. ზევიდან ვაფიქსირებ, რო არსად არ წავალ. ეს ფორმი მიწიებს ახლა. რა, იმენა კიდია. როგორც წინა კადრებში ალექსანდრემ გითხრათ, ძალიან ძნელია BMW-ს ფარების დაყენება. მაგრამ მოდის უშინდებოდა ამას ზერგო. მე მგონი არასდროს, ხო? ნატარიელივით მასახელი. სერგეი. ნახოთ რა გამოგვივა. სერგოს ხო არასდროს ეშინოდა BMW-ს ფარების დაყენება? არასდროს. უშიშარი. არც იმიტომ მიჭირავს თავის შორს, მე რო გავტეხო ჩემი საყიდელი. ამან რო გატეხოს მაინც ჩემი საყიდელი იქნება, მაგრამ გული არ დამწყდება მაინც. დამცინებს მაინც ხო ხდები? ლოხ ლოხ. ჩვენი სარეგულიროები მიმართავთ BMW გრუპს. არხი გამოიწერათ რომ ჩვენი მიმართვები ნახონ ხოლმე. ვა, სავსემ თუ არ ეცა ახლა. ნააფარება. ეს კი დავაფარო. შენი დავაფარო. უფ, სერგოს არა. აბა რო ჩავრთოთ? ახალი ვითაა, რა. მიდი. ანათებს ე. წითლად რატო ანათებს? აი, დადის კიდე. ადაპტივები, აბა მართლ რა აზია. ადაპტივები. კითხოთ დაატრიალე რა. მოწიმა რომ დავიწყე. აუ დადის კიდე. სადის? ფულები მეტი დამარჩა. $800 ახლა ხო იცი იაპონია და ჩინეთი და მაგრამ ჩინური გვეყიდა მართლა. იაპონურებია? ჩინურებია. შენი იაპონურებია რა, მაგიტომ ვიძახი ახლოს არა. აბა unboxing-ს ვინ გააკეთებს? არა, ჩვენ გავიგეთ. იყოს ხო ჯერ ესე. მე როცა შეიძლება ხო ვიცი, ჩვენთან ეს შეღებავენ, ამასაც შეღებავენ. მე ეს ღებავენ ჩვენს მანქანაში. იყო ჯობია. ბოლო საწყობილი რო იქნება მართლა. ლაქს რო ასხავენ, აი ესე ასხავენ, ნახე. აი ესე ზევით ასხავენ, როგორც დაეცემა, ისე დაეცემა, არც ფუთავენ. შემდეგი ეგმები რა გვაქვს? სტოპ, ჯერ ბატკრენიკი მოხსნათ და მე სტოპ. იყოს ბატკრენიკი ეგ თუ გასწავლობ თუ არა? მაშინ დავაბა. რა მიჭერია? მიჭერია ძმა, აი. აუ, მაგრამ ეროტიულად. ერო, რა ეროტიულად ხსნი? ერო. აი, რა უქენო ეხა ძმა 27 საათია, ფრიზლად ვარ ეხა რაღაცა ცუდი ხო უნდა თქვა? უადგილო და ცუდად ვიხუმროთ ამ. მოკლედ 300 ხელი გვაქვს და 400 ხელით მუშაობთ. აი ეს. ერთი ანათებს, მეორე აყენებს. მე ერიკას ვეხმარ. ჯერ არაფერი. ამას არ ჩავსავთ, ხო? ერთი ანათებს, მეორე აყენებს, მესამეს უჭირავს, მეხუთე ოპერატორია. იგიტკენ მჭობენ. აბა, მე ვიხმარები ერიკას. აი, ნახე აჩვენე როგორ უნდა დახმარება. აი, ეს ერო დაიქცე. ძალიან კარგად ჩანს კაცი თქვენი ხელთმანები. ბიჭო, აი მართლა პროფესიონალურად რომ ეს ნახე, სპაიდერმენის კოსტიუმებით არა, მატარებელი რო უჭირავს. მე რა დაქოქეს? ბიჭო, აქ არ იყო ხმა. აქ ესეც დაქოქილი იყო. ესეც იყო დაქოქილი მართლა. ცოტა არ ეძინა. ჩემ მანქანა ალექსანდრეს. ბიჭო. ალექსანდრეს არ ეგეთი ხმა აქვს? კი. დილას ვაფშე არ ქონდა. ხამეს. არა, ეხა M5-ის ბამპერებს რო ვაყენებთ და სტოპებს და ფარებს. გზნობს. შეესაბამოს. კი ბატონო. მაგრამ ამის გუშტელები ვეჩვენე მოსაგვარებელი. მოსაგვარებელი რა მოსაშორებელი. ესე უფრო სწორი. ესე რომ რო ჩავაყენოთ. კარგი არა. შეთო. პროსტა მინდა რომ დამაგრძელებელზე იყოს. ბიჭო, ნახე, სრულ ზბორში გადავიხედეთ თანხა და მე სრულად გამოვიყევ. აბა მიდი ერთ წამს. დროებით. მაინც ეგ უნდა ანახოს. ეგრე შვება ხოლმე სხვათა შორის ალექსის ფიშკა აქვს რა. აი რეზინის გარეშე რო ჩემკეთეთ არა უშავს რა. რას ვყვებოდი? ხო, ალექსი რო იღებს ხოლმე კადრებს რა. აი ვსაუბრობთ რაღაც ნახევარ წამს დაიჭერს ხოლმე და თიშავს. მაგრამ თუ არ ვსაუბრობთ და არაფერს არ ვაკეთებ, პროსტა რო ვზივარ ხოლმე ეს საჭესთან იღებს და იღებს, იღებს და იღებს, მე ვეუბნები ალე კაჩი. ეხლა წადე კიდე მოიტანე. ვის ეუბნები ბიჭო? რა მოვიტანოთ კიდე? სტოპები? დაიჭერ და მოვა. ეხლა ჩემი ანბოქსინგის დრო არ არის. აი ეხლა შეგიძლია დათი. ეროს ისევ არ უყვარს კამერაში გამოჩენა. ჰალე მოანგრია იმენა. მართლა მოანგრია. ესე იგი. აქ რა გვაქვს? ხომ შეგიძლია ბიჭო ეს? და აი ამ ხელა სტოპი, აი მაგ პატარა პროვოდით არის? აი ეს ხავარია რომ კარგად დავსვათ, ნახე. მოჭერი რა. ეს რა თუნდა ბიჭო? მოიცა, ეს იქ ხო არ დგება ძმებო. მეორეში. და მერე კაბელზე რო იყოს. აი ამ სიგრძეში, ნახე. აი აქ უნდა შეუშვა. აბა, აი აქ გავაკეთე. ჩართო და იქ ნახოთ რა ხდება. ხო, ეგ არის. ეს არის ეს, რო ისა სიმბიოზში იყოს რა. აი მე ჩაშეს, რაში. ჩართება? მაშინ მეორეც უნდა შევაერთოთ, ხო? მაგარი რთული იქნება ახლა, ის ვაკეთებ. არაფერი რთული არ იქნება. არა, ანუ ეს უნდა მოუხსნათ და მერე მაგაში შევუშვათ. ერთ-ერთი კაბელი იქნება დასაგრძელებელი ჩემი ეს. არა, არ არის დასაგრძელებელი. ანუ რა შევა ახლა ეს კაბელი? ერთდროულად რო ანახებდეს, გაიგე? ხო. სავარაუდოდ ეგ არის. აბა მიდი ახლა გაანახ და მერე კიდე გამოვიდო ნახო. თუ არის ესე იგი არ გამოვტოვოთ ჯობი. ტყუილად არ იქნებოდა ხო? უსაჩქაროდ. ჰა? კუსაჩკები მინდა არა? ეს ტყუილად არ იქნებოდა ხო კუსაჩკებს მოვიტანთ და. ო კინაღა მართლა გადაჭრა ძამ. ოპერაციამ წარმატებით შეიარა. რა ვიცი. რა ჭირდება ეს ამდენი შტეკერი და უბედურება? სიმბიოზები და რა ვიცი. სინქრონიზაცია უნდა მეთქვა. ეხლა შენ უკვე იქ ხო? არა, გავუტრა კაი ერიკას. ინა საიდან მოიყონებ? წაიღეთ უკან დუბაიში რა. ჯერ გაუკეთე. რავი, დამანებე ცოტა ხანი რა. სად უნდა ჩაუშვა ბიჭო, შენ არაადეკვატური ხარ? დალეული გაქვს? ერთი წამი შევამოწმო, რას შვება? აბა რას გეუნებ ერთი ორი დღე აი ეგ და ერთი წამი. ჯერ დადე, ბიჭო, ეს რო არ შევაერთო, ვერ გაიგე. ხო და წადი მე ვიზავ. აუ, ჩემი კაი რა. მე გავიზავ. აი მე მედი მოხსენი. მედი მოხსენი და გეჭიროს. ჯერ არ გვინდა. ეკა ους. ჯერ ვაფშე არ გვინდა ნახოთ რა. მოდი მაინტერესებს ასე. მოიცა? ბიჭო ვერ ვხედავ. ეს სინათლე რა, ზურგს უკან. მოდი რა, აქ კაც. ხო? ძლივს. სიმბიოზი. всё, სიმბიოზი. სინქრონიზაცია უნდა მეთქო შემეშალა და მერე აყვა. აბა. რა ქნება? ვაფშე არ აყვავს. ანათებს. ორივე ანათებს. და რა? არ ჩაკეტე. არა. და რა? ესე იგი უნდა იყოს რა. აბა მოხსენი. უცებ აი ხა მოხსენი. არ მინდა, არ წამახევარში მოხსენი. არ მინდა, არა. მოხსენი რა. იყოს რა. ბიჭო მოხსენი. ბიჭო, მაინც უნდა დავაყენო და აი რა მნიშვნელობა აქვს, ამოვხსნი გადაიწევა. ერთი და იგივეა. ვაფშე არაფერს ის აღარ ანათებს. აი იყოს კაროჩე რა, იქნება ეს მართლა რაღაცას ნიშნავს. წამოწივა. დენთან როცა მუშაობთ რა ზოგადად არასდროს არ ქონდეთ აკუმულატორი ჩაერთებული. ახლა ჩვენ მკლავები ეს. დაშალა. რა ვქენ რა? ფარი დაშალა. რა ხდება? ფარი ძმა არ გინდა არ გააკეთო მაგენი და. მართლა. ბრატ. ბიჭო არ იქნება აი. რო გეუნევი ძმა? ჰა? აა ჯერ მოიცა ყველაზე მნიშვნელოვანი. არ იხსნება ბიჭო. მაგაზე მნიშვნელობა აქვს. აქ რაღაც საინტერესო უნდა მოხდეს და კამერას შალოთ. ოპა, გაითიშა ხო გითხარი და ზურგი. ვერდები. მალე მერსედესი ყიდვა მომიწევს. ვერდები. ალექსამ რა გააკეთა, მოდი. მოდი. არა, კამერას მოგიღებ და აი ეს. აი იქიდან გიღებ და აი ზუსტად. აი ესე უნდა გადაიღო, აი ნახე, აი ეს რო სახე ჩანდეს. სად ეგ მოიტანა, სად მიგო? აა. მა შუქი ჩავაქ რომ მანქანას დაჯდა. მაგრამ მამაც სერგოს აკუმულატორია. სერგოსია ბოლომდე გამოიწვია. მეც მაგარ. აი რა მაქვს. მერსედესი ამ მომენტ. დაიჭირეს. მერსედესი მყავს თუ მაქვს? ბიჭო, მანქანა მაქვს, მაგრამ ეხლა ჩვენთვის მანქანა ხო ნივთია რა. რა მე პირადად მყავს, იმიტომ ვიძახი, რომ ნივთად არ ვთვლი რა. ყველას თავისი. და თან ქართული ფილოსოფია ვინა. ქართული კარგად არ ვიცი და მყავს შესაბამისად. აუ, ტიპმა იმენა. მოიცა, მეორე პირო პატრონი გახდა ტიპი. პირო? პირო. პაირო, კაი. პირის პატრონი გახდა. ბიჭო, ბიჭო, შეჩება ყველაფერი დაყარე, კაი რა. ხო და მაშინ დამეხმარე. მე უნდა ვიტყვი რამეს. ვიტყვი. გაწყვეტილი კაბელი ვიპოვე. გაწყვეტილი კაბელიც ვიპოვე და ჩვენი წყლის აუზის მილიც, რომელიც გაგვიწყდა. ასეა და ასე. არას ასიამოვნოთ. აქეთკენ სხვა ჯერჯერობით ახალი არაფერი. რა გავაკეთე. ფარი და კრილოს დაყენება გაჩვენეთ უკვე კადრში. ყველაფერში მეხმარება ეს ბიჭი. გასწორდა. როგორ დავაწყო ისე გასწორდა. როგორც გარხნული ისე გასწორდა მოკლედ. დავაწყოი ბრატ, ამას ქართული არ ქვია. სერგოს ისევ კომენტარებში რომ დააჰეითო, არ დააჰეითოთ, გარხნული იყოს. შენ არ დაგაჰეითონ. აი ასე გამოიყურება ჩვენი შედეგი, უკვე მართლა დაგვიანდა დრო. ერო. ალე. მოიცა სტოპები ვაჩვენოთ ხალხს. ეს რისი იყო? რაღაც. ავაწყეთ, მოვჭით. დაიკიდე ეგ წესია ეგ. აა, მოიცადე. ალე. მიდი აბა. მოხსენის unpacking-ი მივცეთ. ო, კი. აი. ტრაკიდან M5 ვართ. წინიდან ცოტა გადაგვრჩა. ზირკას როგორ ვეცდა? დავაი ახლა კი ხო. მოკლედ მარცხენა მხარე გვიყენია. მარჯვნივ ჯერ რაღაცები გვაკლია სამაგრები და ასე შემდეგ. გარაჟი რას გავს, მოკლედ საშინელება ხდება აქ, ყველაფერი ყრია, მაგრამ ვერაფერს ვერ უშველით დღეს მაგ სიტუაციას. მოვშით დღევანდელ დღეს და ხვალ შემოგიერთდებით. ხვალ ანზე არ ვიცით ხვალ თუ გავიგვიძებთ. ხვალ შეიძლება გვეძინოს. მოკლედ დღევანდელი შედეგი გამოიყურება ეს. დღევანდელი დღე დასრულებულია მორჩა, ეხლა ერთი ტესტ დრაივით და დავიწყებთ. აშოტ. არ ძალიან ნახე აშოტ. ო. რა გავაკეთე რა გავყარი. დავამთავრე. თქვენ შეგერგოთ.